მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ვზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 107-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად. მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. მეტი საათი 8 წუთია ამ დროისათვის რადიო ძველი ქალაქის დროით. მოგესალმებით ზრფასო რადიო მსმენელებო და როგორც უკვე დავაანონსე და იცის ჩვენმა ერთგულმა რადიო მსმენელებმა, მე ყოლობა და სტუმარი ტენორი ბექა გოგინაშვილი ის უკვე ჩვენთან არის. მოგესალმები. მოგესალმებით. მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა და მოგესალმები ქუთაის და ზოგადად მთელს იმერეთს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. როგორ ახართ? დიდი მადლობა. ძალიან კარგად, კარგად ვცნობ თავს და მისვენებ თქვენს ულამაზეს კურორტზე საირმეში, სადაც შესანიშნავი ბუნება და ეს ბუნება კიდევ უფრო მატებს ძალას, რომ მეტი ენერგიით დაუბრუნდე უკვე ჩემს ყველა საქმიანობას, რასაც აქამდე ვაკეთებდი. ბექა გოგინაშვილი არის ძალიან საინტერესო პერსონა პირობებში, ერთმა ჩვენს რადიო მსმენელებს მისი მრავალფეროვანი მოღვაწეობის შედეგად ვამბობ ამ კომენტარს, რა თქმა უნდა, მე მას არ ვიცნობდი, სულ ორი დღე არაა ძმის შესახებ მესმის და გადავწყვიტე ეთერში მოვიწვიო. ბექა, რატომ არ გიცნობდით? ბექა არის ტენორი, შავი ქამრის მფლობელი და აქვე ქველმოქმედიც. ყველაფერ ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. ბექა, რატომ არ გიცნობდით? სამწუხაროდ უკვე წლებია გასული ვარ საქართველოდან და უცხოეთში გახლავართ. გარდა ამისა, მანამდე როდესაც საქართველოში გახლდით, მაშინაც იმის გამო, რომ შეზღუდული ვიყავი რამდენიმე სამსახურის ერთად ქონის გამო, არ ქონდა იმის საშუალება, რომ თუნდაც რეგიონებში გავსულიყავი და თუნდაც ჩემს საყვარელ იმერელ ხალხს ჩავხუტებოდი. ამერიკაში მოღვაწეობთ? ამჯერად ამერიკაში გახლავართ, თუმცა მანამდე იტალიაში ვიყავი 3 წელიწადზე მეტი, სადაც სწავლობდი და ვეუფლებოდი ბელკანტოს ტექნიკას საოპერო აკადემიაში. დავიწყოთ თავიდან. საიდან ხართ? ჯერ სადაიფოდეთ კაიზერდე? გახლავართ კახეთიდან, კახეთის შუაგულიდან, გურჯაანის რაიონში არის ასეთი ულამაზესი სოფელი კალაური და უძველესი შეთაშორის ეხლა აღმოაჩინეს მეფე კვირიკეს საფლავი ჩვენ სოფელში, კიდევ უფრო მეტად პოპულარული გახდა და ტურისტული ზონა, ტურისტული ზონის ცენტრში მოექცა და ასე ვთქვათ, ჩემი სახლიდან ჩანს როგორც ალაზნის ულამაზესი ჭალები, ასევე გომბორის კალთებზე არის მთლიანი სოფელი გამოკიდებული და ამ ულამაზეს მხარეში აღმოაჩინეთ, რომ თქვენ შეგიძლიათ იყოთ ოპერის მომღერალი? როდიდან დაიწყო, როდის აღმოაჩინეთ? პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ვარ პედაგოგის შვილი და დედა ყოველთვის აქტიურობდა, უნდოდა რომ მემღერა, თვითონაც ძალიან კარგი მუსიკალური მონაცემები აქვს და მღერის, თუმცა არ არის პროფესიონალი მომღერალი და სკოლის სახელით გავდიოდი სხვადასხვა პატარ-პატარა ღონისძიებებში, ვიღებდი მონაწილეობას და მღეროდი, რა თქმა უნდა, ხალხურებით დავიწყე ჩვენი ეროვნული, ჩვენი ტრადიციული მუსიკით და შემდეგ უკვე აღმოაჩინა ერთ-ერთ რაიონულ ფესტივალზე ჟიურიმ, რომ ხომარ გეცადათ, უკვე დედას უთხრეს, ხომარ გეცადათ ბავშვს ეცადა, მაშინ ბავშვი ვიყავი 12 წლის ვიყავი და ეცადა კიდევ უფრო მეტად დაახვეწა ხმის და წასულა საოპერო კუთხით. Ну, რა თქმა უნდა, დედა მიმიყვანა თავის მეგობარ კალბატონ ზია დავითაშვილთან, ოპერის სოლისტი გახლავთ და დავიწყე აი 12 წლიდან უკვე შევეჭიდე, ნაბიჯ-ნაბიჯ ჩავდიოდი ორკვირაში ერთხელ, თბილისში ვიღებდი გაკვეთილებს, მომიწია არაერთ ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალთან მაშინ მოხვედრა და ჩემთვის ბედნიერება იყო თუნდაც ის, რომ მაშინ შევდგი თბილისის ოპერის კულისებში ფეხი და იქიდან შემეძლო ნებისმიერი სპექტაკლის ყურება და თანმიმდევრობით ნაბიჯ-ნაბიჯ ვეცადე წავსულიყავი წინ. შემდეგ იყო უკვე ჩავაბარე დიმიტრი რაკიშვილის სახელობის პირველ მუსიკალურ სასწავლებელში, 4 წელი ვსწავლობდი. ამის პარალელურად გახდით უკვე სპორტზეც. ხო, ეს სპორტი აუცილებლად, ვისაუბროთ ამაზეც. თან ხელოვანი, საოპერო ხელოვნებაში წარმატებული და თან შავი ქამრის მფლობელი. ორი ერთად როგორ?
ხდება? მოგახსენებთ, ანუ როდესაც დავიწყეს სწავლა პროფესიონალურად, უკვე ჩავაბარე აკადემია, რა უფრო მუსიკალური სასწავლებელი იყო, პირველი მუსიკალური სასწავლებელი. დღის განმავლობაში მორჩებოდი სწავლას და უკვე საღამოს აღარ მინდოდა თავისუფალი დრო ისე გამეტარებინა, რომ რაღაც არ მეკეთებინა, კიდე დამატებითი, გარდა იმისა, რომ სამეცარი რომ მქონდა უამრავი. და ჩემმა ახლობელმა მირჩია კარატეს ცენტრალურ სკოლაში, ეს გახლდათ მაშინ 53 სკოლის სპორტდარბაზში, სადაც 15 წლის ვიყავი, რომ დავიწყე სიარული. და უკვე წლების მერე ამან იმხელა გამოცდილება, ეს კარატე არ გახლავთ მხოლოდ სპორტი, არ არის მხოლოდ საბრძოლო ხელოვნება, ეს არის ინტელექტუალური სახეობა, დიახ. და ეს ყველაფერი იმდენად კარატე უკაცაში გაცნობთ კარატისტებს, რომ ვიცნობ არიან ისინი გამორჩეულები სხვა სპორტსმენებისგან. დიახ, ეს ალბათ თავის თავად ხდება. მანერებით, თუნდაც ჯენტლმენობით და ბევრი ნიუანსები გამოირჩევა. დიახ, ეს თავისთავად უკვე ბუნებრიობაში გადადის, ავტომატურად ხდება ყველაფერი, როდესაც ეუფლები პროფესიონალურად ამ საქმეს, როდესაც შენი საქმის პროფესიონალი ხარ და სხვათაშორის ყველაზე ნაკლებად გიწევს მაშინ ჩხუბი, როდესაც ხარ ფორმაში. და თუნდაც ანუ ჩხუბს გარეთ დარბაზის გარეთ გულისხმობ. ხო, სიამოვნებით ვიქნებოდი კარატესტი. კარატე სპორტულ ფორმაში ყოფნა მომღერალს ჭირდება და აუცილებელია. ასევე აუცილებელი არის ფსიქოლოგიური მომზადება. მოგეხსენებათ, ახლა ყველა თითოეულ სცენაზე გასვლის წინ, ხო, თითოეულ ნომრის წინ არის რაღაც განსაკუთრებული მღელვარება. ყოველთვის შინაგანად უნდა იყო მობილიზებული, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრ რაღაცაზე გაქვს საფიქრი. და ემოციების კონტროლში სპორტი გეხმარება. და სანამ შევდგა ყოველთვის კულისებიდან ერთნაბიც, როგორც გადავდგა, უკვე საკუთარ თავში პოულობ, რომ დავიმორჩილო საკუთარი ემოციები და მივაწოდო ხალხს მაქსიმალურად ის, რაც უკვე მაქვს გავლილი და რაზეც ვიმეც ადინე ამდენი წლების განმავლობაში. ჩვენს არაჩვეულებრივ ტენორს ბადრი ადამიანს ვკითხი ამას წინათ, რომ ფიზიკურად არ ვარჯიშობ მეთქე, ეს ფიზიკური სიძლიერიდან არ მოდის ეს ბგერები, რასაც უშვებ მეთქე, და სამწუხაროდ არ ვარჯიშობ, თუმცა ბგერაო ძლიერი კი არ უნდა იყოსო, ზუსტად არ მახსოვს როგორ მიპასხა, მაგრამ ფიზიკური ვარჯიში ესეთი აუცილებელიც არ არის? ფიზიკური ვარჯიში ოპერის მომღერლისთვის, იცით რა, ზოგადად ფიზიკურობისთვის არის პირველი რიგში კარგი და ჯანმრთელობისთვის არის, მაგრამ ის რაც მოგახსენეთ უკვე, რომ კარატე ზოგადად ფსიქოლოგიურად ეხმარება ადამიანს, რომ იყოს ჩამოყალიბებული, უფრო მეტად გაწონასწორებული, უფრო მეტად სტაბილური. რაც შეეხება ბადრი ადამიანს, მინდა მოგახსენოთ ორი სიტყვით, მას შევხვდი იტალიაში, როდესაც მასტერ კლასებზე მე ვიყავი უკვე ერთი თვით ჩასული, ერთი წლის წინ. ოზიმოს საოპერო აკადემიაში სწავლობდა და სამწუხაროდ მანამდე არ ვიცნობდი ამ ახალგაზრდას, მაგრამ აქვს ღვთისგან დამადლებული რაღაც ბრილიანტის ხმა, რომელიც აუცილებლად თავის სიტყვას იტყვის, რადგან ახალგაზრდაა ბადრი, წინ მინდა უსურვო დიდი წარმატებები თქვენი რადიოს საშუალებით და ამასთანავე არის ძალიან კარგი პიროვნება, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. პირველ რიგში მე ვაფასებ ადამიანობას, პიროვნებას და შემდეგ მის ვოკალურ მონაცემებს. და აი ამ კაცში არის ეს ორივე ერთად შერწმული და ძალიან მიხარია, რომ გავიცანი და ქუთაისში კიდე ერთი მეგობარი მყავს მისი სახით. მეც მიხარია, რომ ბავშვობიდან ვიცნობ ბატრის და არჩეულებრივია ნამდვილად ყოველ მხრივ. და რა გამოცდილება მოგცათ აი ოზიმოს აკადემია? ოზიმოს აკადემიამდე მე გახლდით 8 წელი ვიმუშავე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის გუნდში. ასევე ვიყავი საოპერო სტუდიაში, ვმუშაობდი მანამდე კიდე სახელმწიფო კაპელაში და პარალელურად იმის გამო, რომ სპორტზეც ვიყავი და სპორტში ვიყავი აქტიურად ჩართული, გახლდით, ანუ რამდენიმე სამსახური ერთად მქონდა, როგორც ახლა მაქვს, მაგრამ თუმცა ახლა სხვა ქვეყანაში უკვე. მაშინ გახლდით ევროკავშირის ელჩის მოადგილე კულტურის საკითხებში მისი პირადი მცველი, ბატონი ოლივერ რაისნერის. ცოტა საინტერესო ისტორია და შემიძლია მოგიყვეთ? კი, საინტერესო. მათ იცოდნენ, ნუ ყოველთვის ახლა ევროკავშირია ჩვენთან და ზოგადად ძალიან სერიოზული საელჩოა, ყოველთვის კონტროლდება ვინ იცავს მათ, ვინ
მუშაობს მათთან, რა თქმა უნდა, იცოდნენ როგორი მებრძოლი ვიყავი, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, გაგებული ჰქონდათ რომ ასე მღეროდი და თუმცა არ მომეცა არასოდეს შანსი რომ ჩემს კონცერტზე დამეპატიჟა, როგორც უკვე სხვა კუთხიდან რომ დამენახებინა. და ერთხელაც ჩემს მეგობარს ჰქონდა სოლო კონცერტი კონსერვატორიის მცირე დარბაზში. მან თხოვა რომ ექნებ რაღაც შუალედებში, როდესაც შესვენება ექნება მას, ორი სამი ნაწარმოებით დავეხმარო. და რა თქმა უნდა, სიამოვნებით დავთანხმდი და მოვიწვიე ეს ლამაზი ოჯახი. სხვათაშორის მეუღლე ეკარა ისნერი არის ქართველი, რომელსაც საფორტეპიანო აქვს დამთავრებული. და ნუ კონცერტის შემდეგ ალბათ უკვე ხო იცით, ახლა ემოცია ყველა მოდის, გილოცავს, რაღაც სხვა ეიფორიაში ხარ და ჩაოლებრი მომილოცეს, წავიდნენ და მეორე დღეს უკვე სამსახურში რომ მივედი მათთან, აღარც მახსოვდა რომ წინა დღეს კონცერტი მქონდა, იმიტომ რომ უკვე მობილიზება მქონდა სამსახურისთვის. სანამ შემცვლელს გავუშვებდი და მე დავრჩებული სამსახურში, მითხრა რომ გიბარებენ კაბინეტში და მართლა არ მახსოვდა რომ რატო დამიბარეს და ავედი მეუღლესთან ერთად იყო ბატონი ოლივერი და მეუბნება ასეთ სიტყვებს: ბექა, გუშინდელი ჩენი კონცერტი ჩვენთვის იყო სასიამოვნო სურპრიზი, ჩვენ ვიფიქრეთ ძალიან ბევრი, ვიმსჯელეთ და გვაქვს ასეთი შემოთავაზება, თუ შენ გადაწყვეტ რომ შენი ხმა განავითარო, წახვიდე იტალიაში და ისწავლო საოპერო აკადემიაში, ჩააბარო, პირველ ნაბიჯებში პირველ ბიცკს მოგცემთ ჩვენ. ნუ ეს წარმოიდგინეთ, ახლა ჩემთვის რამხელა სასიამოვნო სურპრიზი იყო, ხო, რომ სრულიად სხვა სფეროდან, თუმცა უკვე მათთვის ოჯახის წევრივით ვიყავი და ახლაც ესე ვარ, რომ ჩამოვდივარ. და რა თქმა უნდა, დავფიქრდი, იმიტომ რომ ხუთი სამსახურის მიტოვება და ყველაფრის, ასე ვთქვათ, ვაბანგზე წასვლა, შემდეგ ჩააბარებ თუ არა საოპერო აკადემიაში, ისიც არ იცი, არ იყო ადვილი, თუმცა ეს ნაბიჯი გადავდგი, რადგან ყოველთვის ვფიქრობ, ადამიანმა უნდა ეცადოს წინსვლა. და გადავდგი ეს ნაბიჯი და არც ვნანობ, არც არასოდეს არ მიდანია. ეს სიმამაცე და უშიშრობაც ალბათ სპორტიდან გარდა. ალბათ. უკვე და ეს რაში გამოიხატებოდა წასვლამდე მოგახსენებთ, რომ მათ გამიკეთეს ასეთი რამ: მოიწვიეს დიპლომატიური, აკრედიტებული დიპლომატიური წარმომადგენლები საქართველოში, ვინც არიან სხვადასხვა საელჩოებიდან, მათი მეგობრები, და უთხრეს რომ მართავენ სალონურ კონცერტს თვითონ აქტს სახლი, სადაც არის როიალი და ასევე რაღაც 40-50 ადამიანის მოთავსების საშუალება საკონცერტოც, და გავაკეთე სოლო კონცერტი. წინა სიტყვა იყო ბატონი ოლივერის. ეს თბილისში ხდება. წინა სიტყვაობა იყო ბატონი ოლივერის ასეთი, რომ მოგესალმებით, ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ საოპერო მომღერალი, მაგრამ აი საიდან ვიცნობთ ჩვენ, მოგახსენებთ რომ არის ჩვენი თითქმის ოჯახის წევრი, იმიტომ რომ 7-8 წელი ვიმუშავე მათთან დაცვის სამსახურში, არის ჩვენი უსაყვარლესი პიროვნება და დღეს მიდის აკადემიაში, უნდა ჩააბაროს, უნდა სცადოს ჩაბარება, მაშინ რა თქმა უნდა არ ვიყავი ჯერ სტუდენტი, იტალიაში არ ვიყავი, საერთოდ საზღვარგარეთ არ ვიყავი გასული და წარმოიდგინეთ რა მხელა ემოციაა, ხო, ახლა ჩემთვისაც არ არის ადვილი. ამჟამად გვახართ 33 წლის. ეხლა გახლავართ 33 წელს. და ეს ხდებოდა? ეს ხდებოდა 2012 წელს, 5 წლის წინ. 6 წლის წინ. დიახ. და აი ამ კაცს, როდესაც მოუსმენთ, აუცილებლად დასჭირდება თქვენი ფინანსური დახმარება. ეს პირდაპირ უთხრა უცხოელებში, მეტ ეს პირდაპირი საუბარი ჩაოლებრივი მოვლენა. ამ ადამიანს სჭირდება დახმარება, თქვენი გვერდში დგომა და ვისაც რისი საშუალება გაქვთ, დაეხმაროთ, თხოვთ გვერდით დაურგეთ, ხოლო თუ რას უნდა დაურგეთ, რა ნიჭს გვერდით, აი დღეს არის სოლო კონცერტი და მოისმენ თქვენ. რა თქმა უნდა, იქ დაარიგა პატარა ფურცლები, სადაც ჩემი ბანკის ანგარიშის ნომერი იყო მითითებული, იმიტომ რომ თითქმის არავინ არ იცოდა იქ რისთვის იყო მოსული, იცოდნენ რომ რაღაც კონცერტი იმართება, მაგრამ ინფორმაცია ჰქონათ ესეთი, მაგრამ კონკრეტულად რა, როგორ და ხო, მაგალითისთვის მათაც რაღაც სოლიდური თანხა გადმომცეს პირველი ეტაპისთვის, რომელიც მართლა პირველი ბიძგი იყო, რომ
გადავწყვიტე ზაშლა და ეს იყო ისეთი გამართება, რაზეც არ გიოცნებიათ. დიახ, ერთადმინდიგენ ბუნებრივად გაგიმართლათ. რომ არა ეს ანტონი ოლივერის დახმარებით. დიახ, დიახ, დიახ. და ალბათ ვთვლირო ეს ღვთისწყალობაც არის რაღაც მომენტში, იმიტომ რომ ხელოვანს წეგანაც პირად საუბარში მოგახსენეთ, რომ ხელოვანს თუ გვერდში მდგომი არ ყავს, თუ ვიღაცა არ უბიცკა, ვიღაც არ დაეხმარა, მარტო ადამიანი ვერ იფიქრებს მაღალ მატერიებზე, ვერ იფიქრებს იმაზე, რომ მას ნამდვილად სჭირდება, ვერ იფიქრებს იმაზე, რომ მან უნდა გააკეთოს ის დიდი საქმე, რომელსაც მართლა უმზადებს არა მარტო საკუთარ, არამედ თელს პირველ რიგში თავის ოჯახს ასახელებს და მე საქართველოს სახელი გაქვს უკვე უცხოეთში ორისაც გადის. და აი ამისთვის აუცილებლად სჭირდება რაღაც ბიცკი იყოს. მე რა თქმა უნდა ის ბიცკი უნდა თვითონ განავითარო და აღარ უნდა გაჩერდე. ჩატარდა სოლო კონცერტი. აი ამ სოლო კონცერტის შემდეგ ნამდვილად რაღაც ისეთი დადებითი აურა იყო. უკვე ჩავედი მე იტალიაში, ჩავაბარე საოპერო აკადემიის სტუდენტიც გავხდი, მაგრამ ფინანსური კრიზისი უკვე მე-3 თვიდან დამეწყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ ძალიან სულ სხვა სამყაროა, ძალიან ძვირიღის ყველაფერი და იყო პერიოდი, როდესაც არ მქონდა ის თანხაც, რომ ბინის ქირა გადამეხადა და მქონდა ინტერნეტ ბანკინგი, სადაც შევალ და უცბად სურპრიზად მხვდება, რომ იმ კონცერტიდან ერთ-ერთმა სტუმარმა ჩამირიცხა 400 ევრო, 300 ევრო, 1000 ლარი და მედისნები რაც ყოფილხარ. ოფისი კეთესთან ერთად. დიახ, და ეს თან ისე ემთხეოდა ხოლმე თითქმის თვის ბოლოს, აი რომ მოახლოვდება, ის უნდა გადაიხადო და ამ დროს არაფრისგან რო არ მოელი არაფერს და უცბად აღმოაჩენ, რომ თან დიდი პატივის ცემით ბობი ამერიკიდან, ევა ჩილინსკი აპოლონია. რას იკეთეთ დათესეთ? ამდენი და ასეთი რომ ესე დაგიბრუნდა. ეს ალბათ უფრო იმად დათესეს იკეთე და ახლა არ ვიცი რამდენიცაც არ უნდა ვეცადო როგორ გადავუხდი მათ, თუმცა ალბათ ერთ-ერთმა მითხრა ეგ ამერიკელი ბატონი იყო მობრძანებული ამერიკის საელჩოდან იყო. და მან მითხრა ასეთი რამ, რომ იცი რა, ეს არ არის აუცილებელი, რომ სიკეთე ჩვენ გადაგვიხადო, მაგრამ რაი როდესაც შენ რაღაც დონეს მიაღწევ და ჩათვლი, რომ ვიღაცას შენ დახმარება სჭირდება და იმას რომ დაეხმარები, ჩათვალე, რომ ჩემი სიკეთე იმით არის გადახდილიო და აი მაგამდეც მივალთ საქმემოქმედო კონტაქტებს აუცილებლად. შემდეგ მოუყვეს სამდელულას იტალიაში ვზალო. დიახ, ის პირველი წელი იყო ძალიან ნაყოფიერი, რადგან დაახლოებით 50 კონცერტამდე ჩავატარა, ეს იყო იტალიის მასშტაბით თუ ზოგადად ევროპის მასშტაბით გავედი ასევე სხვადასხვა ქვეყნებში, ეს იყო სალონური სოლო კონცერტები თუ დიდ ფესტივალებში მონაწილეობა, ეს აკადემიის მხრიდან, ისედაც სხვადასხვა სააგენტოებისგანაც ჰქონდა მოწვევები და იქ ანუ ეს პირველი წელი დაახურე ძალიან დიდი წარმატებით, მაგრამ ასევე მეორე წელი დაიწყო, როდესაც ეს გახლდათ უკვე ისე თავიდან მიწევდა ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმათი დახმარება ეს პირველ წელს ძალიან კარგია, თუმცა მეორე წელს ძალიან ფინანსურად ისევ გამიჭირდა და მინდა აღნიშნო დიდი მადლობა გადავუხატო ერთადერთი კაცი, ვინც დამიდგა ასევე საქართველოს ბიზნესმენებიდან, ეს იყო მამუკა ხაზარაძე. როგორც გაიგო, ნუ რაღაც გაჭირვებული ქართველი სტუდენტი, რომელსაც ჩვენი დახმარება სჭირდება, გადმომირიცხა 1000 ევრო, რომელიც დაგროვილი მქონდა უკვე ბინის კირის და დამინიშნა სტიპენდია, რომლის მეშვეობითაც უკვე მეორე წელი შეუძლია რომ ესწავლა. და ამ წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, აი ეს მეორე წელი უნდა ჩვენს ბადრი ადამიანს რო გააგზავნოს და მასაც გამოუჩნდება კეთილი ადამიანები, ამის დიმედინოს. დიახ, დიახ, იმედოვნებ და არ ვიცი თუ ვინმე გვისმენს ამ კეთილი ადამიანებიდან, კიდე მეტად მინდა რომ ჩემი მხრიდანაც მინდა რომ ვთხოვო რომ აუცილებლად დაუდგეს ხელოვანს, ეს იმდენად მნიშვნელოვანია რომ გავაწლები და ეს წლები ძალიან სწრაფად გადის. რადგან ახლა რო ვიხსენებ უკვე 6 წლის წინანდელს, როგორც გუშინდელი ისე მახსოვს მე, თუმცა დღეს უკვე ჩემი როგორც ფინანსური ისე ზოგადად ყველანაირი მდგომარეობა სულ სხვა არის, აღარ არის ის პატარა სტუდენტი რომელიც ჩავიდა და გამოუცდელი. დიახ, დიახ. და ასევე იქნება ბადრის მდგომარეობაც, რომელიცაც აუცილებლად იამაყებენ და ანუ ზოგადად ნიჭისთვის დახარჯული შედეგი ინვესტიცია აუცილებლად. დიახ, დიახ. ყოველთვის თავის ბევრ გაჭირებულ ადამიანს წაადგება რა.
იგივე ბადრი ძალიან ბევრს დაეხმარება და შემდეგაც იქნება კიდევ უფრო განვითარების მეტი შანსი და ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს იმან, ვისაც ეს ხელეწიფება. და გავაგრძელოთ, დიახ, ან მეორე წელიც წარმატებით გავლიე ამასობაში დავეუფლე. ეს ზოგადად ისეთია ბელკანტოს ხელოვნება, ახლა დავეუფლე და მეტი არ ჭირდება, ეს არ არსებობს, ხო? ეს ყოველთვის განგრძობადია, ყოველთვის უნდა ფორმაში იყო. ეცადო, რომ ფორმა არ დაკარგო, როგორც ფიზიკური, ასევე ვოკალური, ეს აპარატია, რომელსაც როგორც სპორტსმენს ისე სჭირდება რეჟიმში ყოფნა. დიახ, ვარჯიში რეჟიმში ყოფნა. იყო უკვე მესამე წელი, როდესაც ანუ სამი წლის განმავლობაში უნდა მესწავლა აკადემიაში, მაგრამ კიდევ ვერ დავამთავრე, ანუ ამ შემთხვევაშიც აღარ მაქვს დიპლომი და ესეც იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი, რა თქმა უნდა, ფინანსური მხარე მაშინ. და მოგახსენებთ, ეს იყო 18000 ღირდა სწავლა, მაგრამ 90%-ს აფინანსებდა იტალიის მთავრობა. ეს იყო საუბარი მხოლოდ 1800 ევროზე, რომელიც 10% უნდა მეპოვა, თუმცა ვეღარ შეუძლია უკვე მესამე წელს და თანაც გადაწყვეტილი მქონდა უფრო კიდევ ერთი ნაბიჯი გადამედგა და თუნდაც საკუთარი თავის სპონსორი ყოფილიყავი, რაც მომცა ამერიკაში წასვლამ ნამდვილად. და წავედით ამერიკაში, ნიუ-იორკში. დიახ. სადაც სოლო კონცერტი ჰქონდათ, ხო? სოლო კონცერტამდე, რა თქმა უნდა, არ არის ადვილი, როდესაც ჩადიხარ და იქ ელემენტარული ჩემი დაცხოვრობს, იქ ჩემი ბიძაშვილია უახლოეს სისხლით ნათესავი, თუმცა სხვა შტატშია ის და არ არის ნიუ-იორკი, არის ნიუ-ჯერსი გვერდით შტატი, მაგრამ მქონდა გადაწყვეტილი, რომ ნიუ-იორკში უნდა ავაწყო ეს კარიერა, ნიუ-იორკში დავფუძნდა, იმიტომ რომ იქ არის ქალაქი, რომელიც კიდევ უფრო ჯერ კიდე აღმოჩენის და შესწავლის პერიოდში ვარ, წარმოიდგინეთ, უკვე 3 წელია იქ ვარ და ბოლომდე ჯერ არ მაქვს შესწავლილი ეს ქალაქი, მაგრამ არის უამრავი შესაძლებლობების მქონე და სხვადასხვა ამერიკულ ოცნებას, რა თქმა უნდა, გააჩნია რა ოცნება გაქვს, მაგრამ რო იცახიან, აი ჯერ არ რომ ნიუ-იორკში აიხდენს თუ გადაწყვეტს ვინმე ჩამოსვლას და რა თქმა უნდა, მიზანი მიმართული იქნება მისი ოცნებები. ჩამოსცადეთ საკუთარ თავზე. დიახ, სადღაც ორ თვეში უკვე ჩავატარე პირველი სოლო კონცერტი, ეს იყო კაცნობიტი, როგორც საოპეროას ეგ დამიდგნენ იქაური მოღვაწეები, ბატონი ზურამ ნინუა იყო, ასევე ძალიან თბილი და კარგი დამოკიდებულება გაღვივდა ჩვენ შორის ქართული კულტურის ცენტრი არის, სადაც ქართულ ბავშვებს ასწავლიან წერა-კითხვას, სიმღერას, ცეკვას, არის ბიბლიოთეკა, იქ ბატონი თენკის შაუთიძე ჩემი უახლოესი მეგობარი გახდა, უკვე იქ დავმეგობრდით, მისი მეუღლე ჩემი პიანისტი, ცუცა კაპანაძე ყველასთვის საყვარელი მსახიობი, ალბათ კემახსოვრებად პასიანსი და კი, როგორაც. დიახ. და რაც თავარია, ეს კულტურის ცენტრი ეკუთვნის ვიქტორ სირელსონს. ეს კაცი გახლავთ ქართველი, უბრალოდ ამერიკელი, რომელიც საქართველოზია ისე შეყვარებული, რომ მე ვერ ვარცხოვებ, რომ არ არის ქართველი. ეს კაცი არის ადამიანი პიროვნება, რომელსაც შეუძლია ქართული მუსიკის მოსმენის შემდეგ იტიროს. იმდენად ემოციურად და იმდენად ამან დაარსა ეს ქართული კულტურის ცენტრი 22 წლის წინ, ზუსტად ახლა ჰქონდათ საიუბილეო დიდი კონცერტი, სადაც მეც მივიღე მონაწილეობა. და ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები ამ კულტურის ცენტრთან ერთად გადავდგი და დამიდგნენ ისინი გვერდში, რა თქმა უნდა, მე ყოველთვის სიხარულით ვუდგები მათ წამოწყებას და ღონისძიებებში მონაწილეობდა ასევე ვარ ანსამბლის ეკარის წევრი, რომელიც ნიუ-იორკში არსებული ანსამბლი არის, ხალხური ანსამბლი. როგორ ასწრებთ ამდენს? სამწუხაროდ ყოველთვის არ რჩება იმის დრო, რომ კიდე უფრო მეტი გავაკეთო, 24 საათი არ არის დღემეში საკმარისი. მაგრამ თუ გინდა რომ რაღაც გააკეთო, აი დროის ფასი კიდე უფრო უცხოეთში მეტად ვისწავლე. არა იმიტომ რომ აქ ვინმე ან ზარმაცია ან რაღაც ის გაკეთება არ უნდა, აქაც მქონდა ზუსტად 5 სამსახური ოფიციალური, მაგრამ ნიუ-იორკში ამ ჯამში ანუ ის რომ მოტივაცია მოგცა საზღვარგარეთ ყოფ და მარა იყავით ყოველთვის მოტივირებული, ხო? მოტივირებული გახდით, დიახ, მაგრამ აი პროსი აქ არის ფონი ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს გაჭირებულ ქვეყანაში, ისეთი რომ მოტივაცია აკრიათ, თუნდაც ნიჭიერ ადამიანებს და ბევრი უნარის მქონე ყოველ ადამიანებს. თქვენ ზედმეტად და საკმაოდ მოტივირებული ხართ. ეს თავიდანვე ესეთი იყავით, ხო? ალბათ ეს ყველაფერი იმ გაჭირვების წლებმა და იმ გამოცდილებამ ჩემმა რაც მქონდა მანამდე გავლილი, ეს ყველაფერი იმან გამოიწვია, იმიტომ რომ
გავიზარდე მამის გარეშე, დედა პედაგოგი იყო და მოგეხსენებათ ახლა როგორც კი შევძელი რაღაცის გაკეთება აი წლებიდან უკვე დავიწყე საკუთრივ იმის კეთება, რაც იმას აქში არც ისე ადვილი არის, რომ 13, 14, 15 წლის ბავშვი რო უკვე დაიწყებს მუშაობას და ეს იყო ფიზიკური თუ გონებრივი შრომა, რა თქმა უნდა ორივე შეთავსებული უნდა იყოს ერთმანეთთან, რომელიმეს This sound is processed by StereoTool. Go to stereotool.com. I am from New York. I am from multicultural. შეგიძლია აღმოაჩინო ახალი ცხოვრება, ახალი ხალხი, ახალი სტილი ცხოვრების. კიდევ გაივლი რამდენიმე ქუჩას და სულ სხვა სამყაროს აღმოაჩენ და აი ამ სამყაროებს შორის საკუთარ ადგილს აუცილებლად იპოვი, როდესაც მოწარინებული ხარ და რაღაცის პროფესიონალი ხარ, ეს იქნება საბრძოლო ხელოვნება თუ საოპერო სამყარო, ან ჩემ შემთხვევაში მოგახსენებთ. და რა თქმა უნდა, ეს ყველა ერთად ცხოვრობს და ერთი ქვეყნის და ერთი ქალაქის განვითარებისთვის აკეთებს ამ ყველაფერს. ერთი წლის შემდეგ უკვე ავიღე მწვანე ბარათი, რომელიც ექსტრაორდინარ გრინ კარდ ასე ჰქვია, როდესაც შენ დაუმტკიცებ, რომ შენი ნიჭით შეგიძლია გამოადგე ქვეყანას და შენი სახელი და სახელო. დიახ. და მომცეს უკვე მუდმივი მწვანე ბარათი, მუდმივი ცხოვრების უფლება და სულ ორ წელიწადში და რამდენიმე თვეში ველოდები უკვე მოქალაქეობას, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე აქაურობას ოდესმე დავკარგავ. არა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რო ჩამოვდივარ და თვითფრინავით რაღაც გადმოუფრენ და შემოვალ საქართველოში, უკვე სხვანაირად ვსუნთქავ და სხვანაირად წერს გულიც. კი, და ისედაც გჭირდება ესეთი ადამიანები რა ამ ქვეყანაში. დიახ, თუნდაც იმიტომ რომ მინდა რაღაც პატარა გამოცდილება რაც მივიღე, რაღაც ჩამოვიდე, გადმოვწე, გამოვადგე ჩემს ქვეყანას. ძალიან ბევრისგან გამიგია რომ ნუ რაღაც ზოგი ელოდება რომ პენსიაზე გავიდეს და კაი პენსია დაინიშნოს, მე ჩამოვიდეს ზოგი, მაგრამ სანამ ახალგაზრდა ხარ, მე ვფიქრობ მაშინ შეიძლება შენ ქვეყანას, მაგრამ ნახოთ. ფონდი თამარიანი. დიახ. ვისაუბროთ? ფონდი თამარიანი, ეს ფონდი აი ეს ყველაფერი რაც აქამდე მოგიყევით, ეს გაჭირვების წლები დაწყებული, როდესაც მე დავიწყე საოპერო ვოკალში მომზადება ქალბატონ ზიასთან, ვიყავი 14-13 წლის და იყო პერიოდი, როდესაც დედა იღებდა კუპონებზე ხელფას და ერთი თვის ხელფასი არ ყოფნიდა, რომ ჩავსულიყავით თბილისში და უკან დაუბრუნებულიყავით. რა თქმა უნდა, მაშინაც დედას მეგობრები გვეხმარებოდნენ და უახლოესი ნათესავები თუ ჩვენს გარშემო ყველანი გვედგნენ, როდესაც დაინახეს, რომ რაღაც ცდილობდით, რომ ნიჭის განვითარებისთვის დაგვეხარჯა ის. და ამ ყველაფერმა რაღაც ალბათ ილექება ხო ადამიანში ეს განლილი ცხოვრება და მომცა სტიმული, რომ გამეკეთებინა ეს ფონდი. ეს ფონდი მუშაობს ისევ და ისევ ჩემს და ჩემი მეგობრების მიერ ორგანიზებულ კონცერტებში შემოსული თანხით, რომელსაც ვრიცხავ ისევ ფონდში და ვცდილობთ, რომ შეძლებისდაგვარად დავეხმაროთ უაღრესად გაჭირვებულ ადამიანებს. ასევე დავაარსეთ კონცერტები. სად იმართება? კონცერტები იმართება როგორც საქართველოში, ასევე ევროპის მასშტაბით, ასევე ამერიკაში უამრავი კონცერტი ჰქონდა და ახლა ბოლო კონცერტი იყო 24 ივნის ლინკონ ცენტრ პლაზას ტერიტორიაზე. ძალიან პრესტიჟულ ადგილას ლინკონ ცენტრსა და მეტროპოლიტენ ოპერას შორის. და სხვათა შორის იმის გარდა რომ საქველმოქმედო იყო, ემსახურებოდა კიდე იმას, რომ ქართული კლასიკური მუსიკა, კლასიკური ვოკალი მე და კიდე ჩემმა მეგობრებმა იქ მონაწილე ლევან აბუთიძე იყო წამყვანი ტენორი და ირმა დვალიშვილი სოპრანო. აი ამ სამმა ვოკალისტმა ვეცადეთ პირველად გაჟღერდა იქ არ ყოფილა ქართული კლასიკური ვოკალის კონცერტი არასოდეს მანჰეტენზე, ცენტრალურ ამერიკაში და მე მგონი მსოფლიოს ცენტრში. და ანუ ეს კიდევ იმის გარდა რომ ეს საქველმოქმედოა, ჩვენი კონცერტი ემსახურებოდა ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას. რა თქმა უნდა გვერდში დამიდგნენ ჩვენი უახლოესი მეგობრები და პიანისტები, ლევან შენგელია, ირაკლი შარაძე, ნინო ღარიბაშვილი, ლალი შაბანაძე, ნუ ესენი
ეს კონცერტია, სადაც გაჟღერდა ფალიაშვილი, აზარაშვილი, ეს არის. დიახ, დიახ, ბალანჩივაძე, არაფერში. რა თქმა უნდა და ეს ბოლო კონცერტი არის, რომელიც ფონდის 3 წლის თავს მიეძღვნა, მაგრამ ასევე ფონდს გვაქვს დაარსებული, რომელიცაც ვაკეთებ ყოველ 2 წელიწადში ერთხელ, ეს არის კონკურსი და ეს არის კონკურსი, ვოკალური კონკურსი, ვენცა გადაგდებისთვის რომ ტარდება ის კონკურსი. დიახ, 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 ეს იქნება, ეს არის მაქსიმუმ 16 წელია, ვისაც შეუძლია სრულად უფასოა მონაწილეობის მიღება. და იმის გარდა რომ არის ფულადი პრიზები, ასევე ვცდილობთ შემდეგ კიდე არ დავივიწყოთ ჩვენი არც გამარჯვებული და არც ვინც ფინალში გადავიდათ მონაწილეები და კიდე რაღაც პატარ-პატარა სასიამოვნო სურპრიზებით გავახაროთ ხოლმე. და რა ქვია კონკურს? კონკურსი არის ემიგრანტების სითბო საქართველოს, ასე დავარქვით. ეს ფონდ თამარიანის მიერ ორგანიზებულია. ხოლმე ქართველი ემიგრანტები იღებენ? ემიგრანტები იღებენ მონაწილეობას, რომ აქ გადმოსცენ სითბო, ანუ საქართველოში, ეს გურჯაანში ტარდება ხოლმე დასკვნითი, თუმცა სურვილი მაქვს შემდეგი უკვე მესამე კონკურსი ჩატარდა. მესამე კონკურსი მინდა, რომ სხვადასხვა რეგიონებში იყოს შერჩევითი ტურები, ნახოთ როგორ შევძლებთ უკვე 2019 წელს. და დასკვნითი ფინალური იქნება ჩემს რაიონში, მშობლიურ რაიონში და ჩახეთში. დიახ. ყოველთვის გყავს როგორც ემიგრანტი, ჟიურის წევრები, ხალბატონი ზიაბე კურაშვილი იყო გასულ წელს, რომელიც ასევე პირველი პრიზის სპონსორი გახლდათ, ასევე იყო საპატიო ჟიურის წევრად მოწვეული ბატონი ნუგზარ გამგებელი, ვალერიანო გამგებელი, ასევე ქალბატონი მზია დავითაშვილი, ჩემი პიანისტი ნინა სტეფანიანი, ლევან აბუქიძე და ის კონკურსი. ადგილობრივი ტელევიზიით და ტელევიზია იბერია იყო, რომელიცაც გაშუქდა და განსაკუთრებულობა კიდე იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს რაღაც ემიგრანტულ სხვადასხვა ემიგრანტულ საიტებზე ჩარტვები, სადაც პირდაპირ ეთერში შეუძლიათ ემიგრანტებმა აირჩიონ თავის ფავორიტი მომღერლები და იყო ასეთი შემთხვევები სხვადასხვა ქვეყნიდან აირჩიეს და თვითონ გამოუგზავნეს პრიზები ეს, რომელიცაც რაღაც ისიც ძალიან რთულია, როდესაც ხარ მოწყვეტილი აქაურობას, წასული ხარ სამუშაოდ, არ გაქვს იმის საშუალება, რომ არა თუ აქ ჩამოხვიდე, არამედ ძალიან ბევრი ემიგრანტს არა აქვს იმის საშუალება, რომ გარეთაც გავიდეს, ჩაკეტილ სივრცეში არიან და ეს ვირტუალური სამყარო ხანდახან გვეხმარება იმაში, რომ თუნდაც როგორც სიკეთის კეთების მხრივ, ასევე რაღაც კომუნიკაცია გქონდეს, რაღაცა გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნისთვის, ხო ეს ქვეყნის ახალგაზრდობა რა ჩემთვის არის ის, რომ აი რაც მე ის გზა გავიარე, ის წლები გავიარე, ხო ვიცი რაც არის, რა რთულიც არის ის პერიოდი. შემსუბუქებული. დიახ, და იმათა ის ტკივილი და ის სირთულეები კიდე უფრო ცოტა ადვილად გადალახონ, რაც უკვე იმის პარალელურად, რომ ვაკეთებთ ამ ფონდის კონცერტებს, ასევე რა თქმა უნდა ჩართული ვარ ჩემი პროფესიით საოპერო სამყაროში, გახლა ვარ სოლისტი ერთ-ერთი ძალიან ლამაზი კომპანია არის ამორე ოპერა, ამორე ის სიყვარულს ნიშნავს იტალიურად და დიახ, და ეს არის მანჰეტენზე მდებარეობს, მაგათთან კონტრაქტი მაქვს ეხლა, რომ ჩავალ უკვე, უნდა მოამზადო პარტიები და დავიწყოთ სერიოზული მზადება საახალწლოდ. ყველაზე საყვარელი როლი და სცენა თქვენთვის? სცენა, რა თქმა უნდა, ეხლა როგორც ქართველს ჩვენი საოპერო სცენა აუცილებლად მინდა, რომ გამოჩნდეს. ჯერ არ გემბერიათ, ხო, ჩვენ? ქუთაისში სამწუხაროდ ჯერჯერობით არა, თუმცა ალბათ იქნება ეგ დროც მალე, რადგან დიდხანს არ ვაპირებ უცხოეთში დარჩენას და უფრო ახლოს ვიქნები საქართველოსთანაც და დიდი სიამოვნებით გეწვევით. და როლსაც შეეხება, ეს არის ულამაზესი ოპერა სონამბულა, ეს ბელინის ოპერა გახლავთ. და ასევე რა თქმა უნდა, ჩემი საოცნებო ვერდის აიდადან არის რადამესის პარტია, რომელიც არის ურთულესი, თუმცა ალბათ წლების გამოცდილება მოიტანს მაგას, ჯერ არ მისწავლია ეს
სხვადასხვა პარტიებს წავა. როგორ ხდება როლში შესვლა? არასდროს არ გიფიქრიეთ, რომ არა ეს გამიჭირდება, ან ეს ჩემი არ არის? იცით, გამიჭირდება, უფრო არა ეს. ყველა როლს ჭირდება ის ასაკი, რომელსაც უკვე ხვარს მიღწეული უნდა გქონდეს და იმღერო, თორე შეიძლება რაღაც პარტია იმღერო წელს, მაგრამ შემდეგ უკვე საერთოდ დაკარგო ხმა და საერთოდ ანუ ძალიან ფაქიზად უნდა მიდგომა ყურადღებით და მხოლოდ საკუთარი კონტროლის ქვეშ არ უნდა ანუ და ყავდეს პროფესიონალი ვოკალ კოუჩი, ვოკალის პედაგოგი ასე ვთქვათ, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს ამაში და რომელიც გირჩევს, შეგირჩევს რეპერტუარს. და ასეთი ვოკალ კოუჩი მყავს სხვათა შორის ძალიან კარგი ჯეფრი გოლდბერგი, მეტროპოლიტენ ოპერაში მუშაობს ეს ადამიანი და შესანიშნავ გაკვეთილებს მაძლევს, როდესაც გახლავართ ნიუ-იორკში და ასევე როდესაც პატარა დროსაც ვიპოვე, ჩავდივარ, მართალია 6 საათის გზა არის, მაგრამ ჩავდივარ ვაშინგტონში, სადაც მოღვაწეობს ქალბატონი, ეს ქართველი სახელოვანი და ნუ ლეგენდა ქალბატონი არის მედია ნამორაძე, რომელიც ამჟამად ასწავლის სხვადასხვა უნივერსიტეტებსა თუ კონსერვატორიის მაღალ კლასებში ვოკალს და ასე ვთქვათ, საამაყო ქართველების სიაში შემიძლია შევიტანო და მიამაყება, რომ მისგან ვიღებ გაკვეთილებს. მოსწავლეს ვერ დავარქმევ თავს, იმიტომ რომ თვეში ერთხელ ან კიდევ უფრო ნაკლები სიხშირით მიწევს მასთან შეხვედრა, მაგრამ შესანიშნავ გაკვეთილებს მაძლევს. გახლავთ დათიკო ანტგულაძის მოსწავლე. ნოდარ ანტგულაძის мама იყო დათიკო ანტგულაძე და მისი კლასით აღთოვანებული ვარ, როდესაც მაძლევს მე გაკვეთილებს. თითქოს ერთად ვსმენა უკავია ოპერას, სპორტს რა ადგილი უკავია? აი, როგორც მოგახსენეთ, სპორტს უკვე პარალელურ რეჟიმში უკავია ადგილი, რა თქმა უნდა არ ჩერდები. მაშინ გავაგრძელებ იქიდან, როდესაც იტალიაში ჩავედი. ხო. აქ რა თქმა უნდა სპორტულად აქტიური გახლდით, მაგრამ იტალიაშიც ვიპოვე იქაური შეძენილი მეგობრების დახმარებით კარატეს კლასი, გავაგრძელე მათთან ვარჯიშები, ურთიერთობა, მე რა თქმა უნდა მათ წამიყვანეს კიდე სხვადასხვა ქალაქებში, გამაცნეს უფრო დიდი სკოლები, სადაც თითქმის ჩამომიყალიბდა უკვე ხედვა, როგორ ვარჯიშობენ ევროპაში, რას აკეთებენ, როგორი სტილია, რა ხდება, როგორი მიმდინარეობით და როგორი სტილით ვარჯიშობენ და ანუ იქ ყოფნის პერიოდშიც, როდესაც მე საოპერო აკადემიაში ვსწავლობდი, არ შემიწყვეტია ვარჯიში და ასევე გავიცანი გიორგი უგრეხელიძე, რომელიც სხვადასხვა ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამას. ბატონმა კახა ბასილიამ მოიწვია, ერთხელ არის საქართველოში ნამყოფი და კახა ბასილია გახლავთ საქართველოს კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი, ზოგადად საბრძოლო ხელოვნებების პრეზიდენტი და ასე ვთქვათ, მისი და ბესოხუციშვილის გაზრდილი ვარ მე. გიორგი უგრეხელიძე, ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც არ ლაპარაკობს სამწუხაროდ ქართულად, მაგრამ ასეთი ისტორია აქვს მის აღმოჩენასაც, ეს ბატონმა კახამ აღმოაჩინა, მამამისი ჩავარდა მეორე მსოფლიო ომში ტყვედ და როდესაც გამოიქცა გერმანელებს, რომ გამოიქცა საბჭოთა კავშირში, მაშინ იქ ჩავარდნილ ტყვეებს აგენტებად აღიქვამდნენ და მაიცხრეტავდნენ. ადგერა წავიდა იტალიაში, სადაც უკვე შეირთო ცოლი, სადაც ეყოლათ ეს გიორგი, რა თქმა უნდა ყოველთვის ცდილობდა, რომ შეენარჩუნებინა ეს და არქვა გიორგი და უგრეხელიძე და ამ დროს საერთოდ ქართული არ იცის ამ ადამიანმა, მაგრამ აქვს უმაღლესი სკოლა, ძალიან მაგარი კარატისტია, ასე ვთქვათ, ფლორენციაში მოღვაწეობს და გავიცანი ეს ბატონი კახა ბასილიას დახმარებით. ჩავედი მის კლასში, შემახვედრა მის მოსწავლეებს, მაჩვენა თავისი სკოლა, სკოლის სხვადასხვა level დონეები, როგორ ვარჯიშობენ, რას აკეთებენ და სხვათა შორის დღემდე ვინარჩუნებთ კიდე ეს Facebook-ით იქნება თუ Skype-ით, სხვა ვინარჩუნებთ ურთიერთობას და დიდი სურვილი აქვს, რომ კიდე ჩამოვიდეს აქ და ამაყობს იმით, რომ ქართველია წარმოშობით, რადგან აი მერთხელ ყოფნის პერიოდში უკვე გადაირია აქ, რომ ჩამოვიდა წარმოშობით ხონიდან არის და როდესაც ჩავიდა მამაპაპისეულ მიწაზე, პირველად იყო, არავის არ იცნობდა გარშემო, ანუ მამის და
თავის საგვარეულო საბიძაშვილო შეიკრიბა და ესენი და შეხედა რომ უცბად იტალიაში არავინ არ ყავდა დედის გარდა, დედის სანათესაოს გარდა და ჩამოვიდა და მამის სანათესაო და ესენი და ახლა მოგეხსენებათ ქართული სტუმარ მასპინძლობა კიდე ხო? კაცმა დაიჩოქა და იტირა. ეს გახლავთ დაახლოებით 60-65 წლის კაცი პატარა არ არის. და ანუ კარატეს სფეროზე მეკითხებით ეს ჩემთვის იმდენად თამბეჭდავი იყო ეს ყველაფერი ახლა რაც ისტორია მოკლედ ჩავატიე და მოგიყევით მაგრამ ჩავედი მასთან დავმეგობრდი რა თქმა უნდა კიდე უფრო აქტიურად გავაგრძელე ვარჯიში და ეს ყველაფერი კიდე დამეხმარა ნიუ-იორკში თუნდაც იმაში რომ როდესაც ჩავედი პირველ პერიოდში რა თქმა უნდა ყველა სჭირდება ფიზიკური მუშაობა, ყველა სჭირდება რაღაც შემოსავალი, რომლითაც თავს ირჩენს და არ არის ადვილი რომ შენ საოპერო არიები იმღერო და იმით შემოსავალი გქონდეს და გავხსენი კლასი, საბრძოლო ხელოვნება კრავ მაგა, არის ასეთი სტილი, რომელიც უკვე 7-8 წელია ასევე ამ სტილსაც მიუყვები და ამაზეც ვარჯიშობ, კარატეს პარალელურად. შემოსავლის წყარო. იყო დამატებითი შემოსავლის წყარო, რა თქმა უნდა, ფიზიკურ და ჯანმრთელ ცხოვრებასთან ერთად. და არის დღემდე. ეს შავი ქამარი იტალიაში აიღე? არა, შავი ქამარი ავიღე, როდესაც ჩავაბარე გამოცდების სრული დაცვით ძალიან რთულია, როდესაც კატა, კიხონ და ბოლოს უნდა იჩხუბო ყოველგვარი თავდაცვის გარეშე, ხელთათმანების გარეშე, ამას ქვია ჯუკუმიტე და მომიწია სხვადასხვა 6 მებრძოლს მოგვიწია ერთმანეთთან ყველა-ყველასთან შეხვედრა. და იქიდან ნორმა ავიღეთ სხვადასხვის მაშინის ჩავი კამარი. რეალურ ცხოვრებაში ჩუბი არ გიწევთ? რეალურ ცხოვრებაში მომიწია სამწუხაროდ რამდენჯერმე, თუმცა რა თქმა უნდა, აი როდის მიდიხართ იმ უკიდურეს ვარამდე, რომ აი გიწევთ. ძალისმიერი ყონე ჩართ. დიახ, პირველ რიგში რა არის, იცით, მოთმინების დიდი უნარი მაქვს და პირად შეურაცხყოფას ძალიან ბევრჯერ პატიობ და შეიძლება იმაზე მეტადაც ვიტრე, შეიძლება შემდეგ ვინან რატო ვაპატი, თუმცა არაუშავს, მაგრამ როდესაც ხედავ, რომ იჩაგრება სხვა, რომელსაც არ შეუძლია და ის ძლიერი შეჩაგს, ჩაგრავს ძალისმიერად, თორე ახლა როდესაც სიტყვიერი აქვს ვინმე საერთოდ ყველგან არ ვერევი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩაგრავენ ძალისმიერად, იქ უკვე ვეღარით. დიახ. ორჯერ ვარ დაჭრილი. და ეს იმის გამო, რომ ერთხელ სხვას დავეხმარე, რომ რაღაც გამომეყვანა და გამენეიტრალებინა და მეორეთ იმიტომ რომ ტელეფონის წართმე თოთათ ჩემი ეს ის პერიოდი 2000 წელს იყო 2001 წელს ეგრე პატრული რო არ იყო ჩამოყალიბებული და ცოტა შავგნელი დღეები იყო მაგრამ მაშინ დამეხმარა ნამდვილად ეს ვარჯიშიც და ფიზიკურობაც რომ კიდე უფრო მეტად თქვენ სოფელში კარატეს სკოლა არჩემ ჩამოგიყალიბებიათ. ჩემს სოფელში სამწუხაროდ რაც დავტოვე სოფელი, მაშინ რა თქმა უნდა დედა იქ ცხოვრობს და ყოველთვის ჩავდიოდი თბილისში ცხოვრების პერიოდში და კვირაში ორი დღე ვრჩებოდი, მაგრამ სამწუხაროდ ხუთი სამსახურის გამო და იმის გამო რომ ძალიან დაკავებული ვიყავი, ხშირად ვერ ვახერხებდი და ამიტომ აზრი არ ჰქონდა, თორე დიდი სიამოვნებით სოფლიდან არის ზოგადად როგორც ფიზიკური და ასევე ვოკალური და ძალიან კერად ვფიქრობ, რომ ყველანაირი ნიჭი მოდის სოფლიდან და galaxy კიდევ უფრო მეტი გასახანი აქვს, რომ თავისი ნიჭი აჩვენონ და სოფლში განვითარება და შემჩნევა უფრო მეტად. ჩვენთან ქუთაისში წყება ახლა, იცით, უკვე 16-ში, ჩვენს ოპერაში, ბალანჩადეს ახალის ოპერაში პირველი საერთაშორისო ფესტივალი ხომ და ესწრებით? თუ უკვე მიდიხართ დასვლას აპირებთ? დიახ, რამდენიმე საათის წინ ველაპარაკე პატრი ადამიანს, ძალიან გამიხარდა მანაც მითხრა და პირველ რიგში გელოცავთ ქუთაისელებო ამას, შესანიშნავი დასაწყისია და დარწმუნებული ვარ რომ გაგრძელდება ეს შემდეგ წლებშიც. როდესაც რიცხვებს გამომიგზავნის, მე აუცილებლად რომელიმე დღეს ჩამოვალ და დავესწრები ამ სპექტაკლს, მე მგონი კალა კონცერტისთვის უკვე აეროპორტში უნდა ვიყო სამწუხაროდ და უკან მივდივარ, მაგრამ ძალიან მივდივარ ამერიკაში. დიახ. მოდი სამომავლოდ გეგმებით და რამდენიმე წუთი გვაქვს დრო ეთერში ყოფნის. სამომავლოდ გეგმა დავიწყებ სპორტიდან, მაშინ დავიწყებ სპორტიდან. უნდა
რამდენიმე სპორტსმენი გახლავართ იქ დაახლოებით 10-მდე, რომელსაც გვაქვს ჩვენი სკოლა, საკუთარი ეს კარატეს და საბრძოლო ხელოვნებების სკოლა, რომლებიც ვაპირებთ გაერთიანებას და ვაპირებთ ჩვენი კონფედერაცია შევქმნათ უკვე ნიუ-იორკში იქნება თუ სხვადასხვა შტატებში მოღვაწე სპორტსმენებიდან და ინსტრუქტორებიდან. ავირჩევთ ჩვენს პრეზიდენტს და გვექნება საკუთარი ნახოთ, გვინდა რომ დიდი წარმომადგენლობა გავაკეთოთ, რომელიც უკვე ჩემპიონატებსაც უმასპინძლებს, იქნება მასპინძელი სხვადასხვა შეკრებების, შეჯიბრებების, გაცვლითი პროგრამების და გვაქვს, რა თქმა უნდა, ბატონი კახა ბასილიას თანადგომის იმედი, რადგან მას დიდი გამოცდილება აქვს ამაში და ნახოთ რა იქნება შემდგომში. რაც შეეხება ვოკალურ კარიერას და გეგმებს, ახლა როდესაც ჩავალ მაქვს, მოგახსენეთ რომ მუშაობ უკვე ოფიციალურად ამიყვანეს ამორე ოპერა, ასეთი კომპანია გახლავთ. მათ მითხეს რომ ესწავლა ტრავიატას და ალფრედის პარტია თავიდან ბოლომდე. ახლა თითქმის უკვე ვისწავლე და უნდა ვიმღერო მოსმენაზე დირიჟორთან, ასევე სხვადასხვა ნაწარმოებები, რომლებიც ურთულესია, მაგრამ ფიცხალობით დაძლიე და მოვასმენინე უკვე. მაქვს საახალწლო ძალიან დიდი კონცერტები და გეგმები, რომელიც ეს როლი ეს ბადრი ადამიანოში ასრულებს, ახლა ეს როლია. დიახ. ასევე მაქვს უკვე მეორედ ბედნიერება რომ ვეწვიო ჩინეთს, სადაც ჩემი უახლოესი მეგობარი მოღვაწეობს, ნონა ბერაძე, რომელიც ჩინეთის მთავრობასთან ერთად აკეთებს ქართული კულტურის ფესტივალი მოეწყო, ვიყავით 2016 წლის ბოლოს, 10 მუსიკოსი, 5 ინსტრუმენტალისტი და 5 ვოკალისტი. საოპერო საღამოები ჩატარდა და 4 ქალაქში ჩატარდა, ეს იყო სიამენი, შენჯენი, ჰონგ-კონგი, გვანჯოუ და აი აქედან იმხელა დადებითი მუხტი გამომყვა. ყველაფრიდან რომ დიდი სიამოვნებით დავთანხმდი, როგორც მითხრა და ახლა მიმდინარეობს მოლაპარაკებები, კიდევ დიდი სიამოვნებით ჩავალ. კიდევ ერთი სამომავლო გეგმა არის ის, რომ როგორც ახლა მოგახსენეთ, გამომართე 24 ივნისი იყო ლინკონ ცენტრ პლაზაზე ჩვენი ფონდის პრეზენტაცია და სამი წლის იუბილე, ასევე დიდ კონცერტს ვაპირებთ მომავალი წლის ზაფხულში და ახლა მიმდინარეობს მზადება და ეხლავე იწყება, მოგეხსენებათ რომ იქ დრო ცოტა სხვანაირად იცვლება და ერთი წლით ადრე მინიმუმ უნდა დავიწყოთ და უკვე ამ ყველაფერს შევუდგები, როდესაც ქართული ენერგიით გავსებული ჩავალ უკვე. და იშვიათად და თითქმის არასდროს ვსვამ ამ შეკითხვას, მაგრამ ჩემს რადიო მსმენელებს მინდა, რადგან შეიძლება მეორეჯერ უახლეს მომავალში ვერ მოგიწვიოთ ბექა, პირად ცხოვრებაზე შეგეკითხოთ. უნივერსალი ბექა გოგინაშვილი, როგორ არის პირად ცხოვრებაში? პირად ცხოვრებისთვის როგორ გითხრათ, უკვე ამდენი რაღაც ჩამოუთვალე რომ აღარ გრჩება დრო. აი ასე რომ ჯერჯერობით არაფერი არ ხდება, ჯერჯერობით არა ხართ რომანტიული სიყვარულისგან სწრაფველი? რომანტიული ალბათ გახლავართ, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც შეყვარებული ვიყავი, რაღაც ისეთი ცოტა არა პროგნოზირებადი და ესეთი რაღაცები გავაკეთე, რასაც ალბათ ყველა არ გააკეთებს. ერთი მეგონი ფიროსმანმა გააკეთა და მეორე მე მაშინ კიდევ უფრო პატარა ვიყავი. ერთი მანქანა ვარდით მივადექი გოგონას, რომელიც მიყვარდა და საბარგული ვარდის ფურცლებით გავავსე და მისი. ხო, ცოტა რაღაც ძალიან რომანტიკულობაში გადავიდა. ძაი დამერეს ყველაფერი. ჩაიყარა ხალში. ხალში არ ჩაყრილა თუნდაც, იმიტომ რომ ლამაზი ისტორია დარჩა, მაგრამ ხალში არაფერი იყება. დიახ, მაგრამ აი პერიოდში მე ვთვლიდი, რომ ალბათ საჭირო იყო ეკი არა, არასოდეს ცხოვრებაში ლექსი ვარ გამიწერი, აი მაშინ მომიწია. ლექსის გაწერა. თუმცა დღესდღეობით არაფერი არ ხდება საინტერესო ამხრივ, მაგრამ რა თქმა უნდა ყოველთვის რაღაც მაქვს ჩემი გემოვნება, ჩემი არჩევანი ჩამოღალიბებული და ნახოთ რა იქნება, ჯერჯერობით არც ისეთი დიდი ასაკი მაქვს და არანაირად. საინტერესო ეს love story არ ვიცი, მაგრამ უსაინტერესო ეს ბიოგრაფია რომ გაქვთ, ეს უკვე
მოისმინა ჩვენმა რადიო მსმენელმა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხატოთ, მე იშვიათად გყავს თქვენაი სტუმრები და კიდევ როცა მოხდებით ამ ქალაქში შემეხმიანეთ და აუცილებლად ვისაუბროთ თქვენს წარმატებებზე და ალბათ უკვე ლავსტორიზეც. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა მოვესიყვარულო თქვენს ქუთაისელებს, იმერლებს, ზოგადად მთლიან საქართველოს არგან მონათრებული ვარ აქაურობას და კიდევ ერთხელ თქვენ პირადად დიდი მადლობა მოწვევისთვის.